მოგესალმებით შემოკარგებო, ახალი დღე დაიწყო, დასვენების დღეა დღეს, კვირა დღე. Და ვნახოთ აბა, თქვენთვის რა პროგნოზი აქვს ლენორმანს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი თემატური გაშლები, აი ესეთი პროგნოზები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. Პირდაპირი ჩართვების შემთხვევაში პირდაპირ ჩეთიდან რომ თქვენ შეგეძლოთ და პერსპექტივა რომ გქონდეთ ინფორმაციის მიღების ამისათვის აუცილებელი პირობა არხის გამოწერა. გარდა ამისა, დავაანონსებ თქვენთვის უახლოვეს პერიოდში ვაპირებ ასეთი პროექტის ჩატარებას პირდაპირ ეთერში. შეიძლება ითქვას პირდაპირი ჩართვების სერია იქნება. პირდაპირ ეთერში თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ რომელიმე არკანი თქვენი ნებით ამოირჩიოთ და ესე იგი ჩაერთვება ლატარიის პრინციპი. რამდენადაც ვიცით ჩვენ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ვინც ამოირჩევს, ვინც რომელ არკანს ამოირჩევს, აი კონკრეტულად მისთვის იქნება ის ინფორმაცია. ეს რაც შეეხება უახლოვესი პერიოდის რასაც ვაპირებ. რაც შეეხება დღევანდელი დღის პროგნოზს. თქვენთვის იმუშავებს ლენორმანი. დღის პროგნოზი. დღეს დასვენების დღეა. კვირა დღე. ვნახოთ აბა. რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული დღეს? როგორ წარიმართება ის სიტუაცია, დიალოგი, შეხვედრა ადამიანთან, კონკრეტულ ადამიანთან? აგრეთვე დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ გამოიყურება თქვენი კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები? უკაცრავად ცოტა გავცივდი ბოლო დღეებში, ძალიან მწყდაცია და პირდაპირი პირადი ურთიერთობები. აგრეთვე თქვენი ჯანმრთელობა როგორ გამოიყურება დღევანდელი დღისთვის? ჯანმრთელობა. ლენორმანს გავშლის სამ ვარიანტად. რომელიმე ვარიანტი ამოირჩიეთ. ჯერ გაიშლება პირველი ვარიანტისთვის. ჩავახველებ კარგად. ხო. გაცნობთ. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. დავიწყოთ ასე, ტრადიციულად, პირველი შეკითხვა. პირადი ურთიერთობები, პირველი ვარიანტისთვის, დღევანდელი დღის. როგორ წარიმართება შეხვედრა? შეიძლება დაპაუზებული იყოს ურთიერთობა, ან ვისაც აინტერესებს ურთიერთობის გაგრძელება, შეწყვეტა, რა ვიცი, სხვადასხვა საკითხები ურთიერთობაში. ვნახოთ აბა თქვენთვის, პირველი ვარიანტისთვის. აბა, მოემზადეთ ესე თქვენთვის, პირადი ურთიერთობა. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ წამყვანი, წამყვანი ფიგურა. თქვენ მყარად გეხართ ნიადაგზე, ანუ რითი თქმა მინდა, მოგწონთ პიროვნება, მაგრამ ისეც არ ახართ შეყვარებული, რომ თვალები დაგიბრმავდეთ და აზროვნება დაკარგოთ. ყველაფერს კარგად აცნობიერებთ და იცით რას აკეთებთ და ვინ გიყვართ და ვიზე ფიქრობთ. მოდით ვნახოთ ახლა აი ამ დღის გადასახედიდან როგორი გაგრძელება ექნება აი ამ ურთიერთობას. ნახოთ. ძალიან კარგი, ძალიან მეგობრული. ძალიან მეგობრული, კარგი გაგებით, ესე იგი სულიერად უგებთ ფიზიკურადაც, კარგად ხართ ერთმანეთთან. აი ესე ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა დღევანდელი დღის გადასახედიდან. ვინაიდან და რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა, დიდროს ვერ დავუთმობ. უფრო მეტი ინფორმაციისთვის თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლა მოითხოვოთ, ჩემგან თუ ვისგანაც ხნებავთ და მიიღოთ ინფორმაცია იმ კონკრეტულ შეკითხვებზე, რა შეკითხვებიც გექნებათ თქვენ. შემდეგი შეკითხვა პირველი ვარიანტისთვის, ეს იქნება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანი? პირველი ვარიანტისთვის თქვენ არ ხართ კმაყოფილი, შეიძლება უკვე იცით რა არის, რაღაცა გადაიეტანეთ, რაღაცა გადაიარეთ თქვენ ამ თქვენ საქმიანობაში, რაღაცა მტკივნეული, რაღაცა დიდი შიშები და ნერვიულობა და ეს ყველაფერი გადადის
ნელ-ნელა გადადის. აი როგორ გამოდარება ხდება, რაღაც აი უარყოფითმა ველმა გადაგიარათ და აი ცა რომ მოიწმინდება აი ესეთნაირად. Და ჩანს გაწმენდა, ენერგიების გაწმენდა. მოდით ვნახოთ აბა როგორ წარიმართება აი ეს საქმიანობა, თქვენი ფინანსური საქმიანობა. გადასარევად, თქვენი კმაყოფილება, ბედნიერება ფინანსური მიმართულებით. Პირველი ვარიანტისთვის არის ეს პასუხი. Შემდეგ, მოდით სხვადასხვა ადგილზე ჩავდეთ, რომ ისევ ეს ორი არკანი ერთად არ ამოვიდეს, აი ეს. Როგორც ხედავთ, თქვენს თვალწინ ჩეხავდა ასას და ვცდილობ, რომ ვიდეო ავტვირთო YouTube-ზე მონტაჟის გარეშე. ანუ თქვენს თვალწინ რაც ამოვა არკანები ეს არის. Არაფერს აღარ ვცვლი. ცოდვა გამხელილი ჯობიაო და აიცით რა არის, ადრე უფრო ვალამაზებდი ინფორმაციას, მაგრამ თხოვეს არხის გამომწერებმა, რომ შობს რომ სიმართლე ვთქვა. რამდენადაც წარო ჩვენ გვეხმარება, ხო? გვეხმარება. Თუ ვთქვათ, უარყოფითი არგანი ამოვა, ეს არის ჩვენი გაფრთხილება. რა ჯობია მას, ხო, თუ გაფრთხილებულები ვიქნებით. მე მგონი ჯობია, რომ დაუფარავად. დაუფარავად გითხრათ ინფორმაცია. შემდეგ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის საკითხი პირველი ვარიანტისთვის. ჯანმრთელობის საკითხი პირველი ვარიანტისთვის, რაღაცაზე ღელავთ, რაღაცაზე ნერვიულობთ. თქვენი ჯანმრთელობის საკითხი. აქაც ჩანს რაღაც აი ესეთი უარყოფითი ველია თქვენს თავს. ენერგეტიკა ტრიალებს უარყოფითი, აბა ვნახოთ ჯანმრთელობის თემა. შენ უბრალოდ კარგად გამოიდარებს თქვენკენად ჯანმრთელობის მხრივ, ჩემო კარგო, ასე რომ იმედი არ დაკარგოთ, პირიქით პოზიტიურად იფიქრეთ, პოზიტიურად, რომ აი ამ პოზიტივით თქვენი იმუნიტეტი გაძლიერდეს და დააძლიოთ ყველანაირი ავადმყოფობა. შემდეგი შეკითხვა, ეს არის სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, შეიძლება ოჯახის წევრების დამოკიდებულება, აი ზოგადად კომუნიკაცია ადამიანებთან როგორი იქნება დღევანდელ დღეს. და საერთოდ ხართ თუ არა აი ესეთი კომუნიკაბელური, ნახოთ აბა როგორ გამოჩნდება დღევანდელი დღის კომუნიკაცია ხალხთან, საზოგადოებასთან, სოციუმთან. დღევანდელი დღის დღეს რაღაც ვერ ხართ ხასიათზე თქვენ, ხალხთან ურთიერთობის ხასიათზე ვერ ხართ, შეიძლება ამინდიც მოქმედებს რაღაც ცოტა ესეთი სასიამოვნო სუფთა ჰაერია გარეთ, მაგრამ წვიმიანი და ცოტა მოწყენილი. არა უშავს. გაგივლით. გამოხვალთ ხასი, მოხვალთ ხასიათზე, იქ იმას დაელაპარაკებით, ამას დაელაპარაკებით, Facebook-ზე შეხვალთ, ასკროლავთ და გახალისებით. შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. ნახოთ აბა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. როგორ წარიმართება ეს სიტუაცია? ნახოთ აბა მიყურეთ, პირველი ვარიანტისთვის იშლება. პირველი ვარიანტისთვის აქაც რაღაც გზების გაყოფა ჩანს. მოკლედ თქვენ არ ხართ დღეს ხასიათზე. არ გაქვთ განწყობა ადამიანებთან ურთიერთობის. აი ამ შემთხვევაში გაფრთხილება დაროსგან, რომ თავი მოთოკოთ, რომ არ დაამძიმოთ აი ეს სიტუაცია, ხო? გაერიდეთ ურთიერთობებს, ჯობს. აი ეს დაგეგმილი ურთიერთობაც რაც გაქვთ, აი ეს დიალოგია, შეხვედრა თუ რა არის, ხო? ჯობს რომ გადასდოთ და უშოთ შემდეგი კვირისთვის, ან ხვალისთვის, ან ზეგისთვის, მაგრამ დღეს მოდით ერიდეთ აი ასეთ რაღაც საქმეების გარჩევას. ერიდეთ. ეს რაც შეეხებოდა პირველ ვარიანტს. ახლა მეორე ვარიანტი ვნახოთ დღევანდელი დღისთვის. დღევანდელი დღისთვის მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობა, როგორ გამოიყურება აბა დღევანდელი დღისთვის პირადი ურთიერთობა თქვენი? ოუ, რა ხდება? როგორი სიცივე მოდის პარტნიორიდან? რა ხდება? დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა. გინდათ შეხვედრა, მაგრამ არ გამოდის ხაზზე. არ გამოდის, ნაბიჯს არ დგამს. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა
რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას, მისი ნაბიჯები, ხო? მოკლედ, კონკრეტულად რა, მე რამდენადაც ეს არის საჯარო გახლა. მოკლედ და კონკრეტულად მისი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ჩემო კარგო, უბრალოდ არ მიაქციოთ ყურადღება, აი რაღაცა დროებითი გაბუსხვა ჩანს მისი მხრიდან, რაღაც გაბუსხულია ესე, მაგრამ მისი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ჩანს და გადმოდგავს კიდევაც ამ ნაბიჯებს. უბრალოდ ცოტა ხანს თავი შეიკავეთ, არ დაეკონტაქტოთ, არ დაურეკოთ, ეტი რამდენიმე დღე და თვითონ გადმოდგავს ნაბიჯს. მოენატრებით. ხო, დაინახეთ, როგორი არგანია მოვიდა. მონატრების სიყვარულის. შემდეგ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის საკითხი. დღევანდელ დღეს მეორე ვარიანტისთვის, აბა როგორ ხედავს? ჯანმრთელობის საკითხი. პირდაპირ ჯანმრთელობის სიმბოლო ამოვიდა. ჯანმრთელობის სიმბოლო ქვეწარმავალი. მისახედია თქვენი ჯანმრთელობა, ჩემო კარგო. და აბა ვნახოთ შედეგი როგორი დაიდება. ინფორმაცია ჩაკეტილია. მისახედია ჯანმრთელობა ენერგეტიკული დანაკარგი ჩანს და ეს ენერგეტიკული, აი, ნახეთ, ხედავთ, როგორი პრობლემა გაქვთ. ეს სულ ემოციებთან არის დაკავშირებული, თქვენ ხართ ემოციური ადამიანი. აბა ვნახოთ, როგორც იქნა, ძალებს ნახულობთ საკუთარ თავში. და შეიძლება ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, მოკლედ თქვენი ჯანმრთელობა უნდა აიყვანოთ ხელში, თქვენი ემოციები, თქვენი აზრები, რამდენადაც ავადმყოფობის უმრავლესობა, ისადაც 95% შეიძლება ითქვას და დადგენილიც არის, რომ ფსიქოსომატურია და რომ ჩვენს აზროვნებაში იბადება. შემდეგ აზრები გააკონტროლეთ, აზრები. პოზიტიური აზრებით ჩვენი ენერგეტიკული ვიბრაციები უფრო ხშირდება, უფრო ძლიერდება ჩვენი იმუნიტეტი და ავადმყოფობა ვერ აღწევს ფიზიკურ სხეულში. მოგესმით? აი ძალიან ისეთი უბრალო და მარტივი მექანიზმი, მაგრამ ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, რომელსაც უნდა მიაქციოს ყურადღება ყველა ადამიანმა. და რაზეც ძალიან ცოტა საუბრობენ სამწუხაროდ. მოკლედ ასე და ესე იგი, შემდეგი სოციუმში თქვენი ურთიერთობა დღევანდელ დღეს. სოციუმში ჩანს თქვენი პარტნიორი, ვიღაც მამაკაცი, შეიძლება პარტნიორი არ იყოს და ოჯახის წევრი იყოს. ან შეიძლება კარიერაში თქვენი პარტნიორი მართლაც. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს ამბავი. ოი, თქვენ სამოხედით. შეიძლება ეს მამაკაცი მისმენდეს და მამაკაცისთვის იშლებოდეს ეს, მაშინ ეს თქვენი იქნებით. ესმით? და ეს კი თქვენი პარტნიორი. მოკლედ ორივე ამოხვედით. დღეს შეხვედრა გელოდებათ და სასიამოვნო საუბარი. აი ესე ამოხვედით, აი. ერთმანეთის პირისპირ. ერთმანეთისკენ იყურებით. დღეს სავარაუდოდ ეს გაქვთ ჩაფიქრებული. ლამაზი ნახატებია ამ არქანებზე, ეს დასტარი ულამაზესი, ძალიან მომწონს. და შემდეგ ეს მეგონი მოვჭით, ხო? მოვჭით. ესე იგი, პირად ურთიერთობაზე გიპასუხეთ, მოგაწოდეთ ინფორმაცია კარიერაზე, ჯანმრთელობაზე, სოციუმზე და არა, და ჩანაფიქრი დღევანდელ დღეს. ჩანაფიქრი, რასაც გეგმავთ თქვენ დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა თქვენ და ეს ჩანაფიქრი როგორ გამოიყურებით თქვენ ამ ჩანაფიქრთან, ამ აი რაღაცა დიალოგი შეიძლება იყოს, რაღაცას აპირებდეთ. ნახოთ როგორ იქნება, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია თუ რაც არის, როგორ წარიმართება. აბა ამან არ შეგაშინოთ. ნახოთ, ეს ისეთ რა არის, ეს ნიშნავს
დასასრულს, რაღაცის დასასრულს, თქვენ რაღაცის დამთავრება გინდათ, რაღაცის დასრულება გინდათ, შეიძლება ვიღაცა რაღაცა პროექტზე მუშაობდეს და აი ამ პროექტს ამთავრებდეს დღევანდელ დღეს, ან შეიძლება ეს ურთიერთობასაც შეეხებოდეს, ურთიერთობის რაღაც დასრულება ჩანს დღეს, გესმის? აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის ეს. რასთან დაკავშირებით? მოკლედ რაღაცა სივრცის გასუფთავება ხდება. გასგავს სივრცე არ მინდა ცუდად ვიფიქრო. ხო საჭიროა რაღაცისგან თქვენი რაღაცა თქვენი ცხოვრება რაღაცისგან თავისუფლდება. შეიძლება იყოს ეს რაღაცა დანაკარგი, შეიძლება იყოს ეს რაღაცისგან თქვენ თვითონ უბრალოდ იშორებთ თავიდან. ხო მგესმით, რაღაცის დასრულება ჩანს რაღაცის. მოკლედ აღარ განვავრცობ ამაზე, რამდენადაც ეს არის უკვე საკმარისი აი ამ საკითხზე. ესე იგი, თქვენ დღევანდელი დღისთვის რასაც გეგმავთ, ეს ან არ განხორციელდება, ან თუ განხორციელდა, ხო, რაღაცის დასრულებისკენ მიდის. რაღაცას ამთავრებთ, გესმით? რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და არ დაგავიწყდეთ ის, რომ რაც მთავრდება, იქვე რაღაც ახალიც იწყება, ხო? ხო ესეა. კარგით, ესე იგი, გავშალეთ ორი ვარიანტი. ახლა მესამე ვარიანტი დღევანდელი დღისთვის. დღევანდელი დღისთვის ვნახოთ, აბა მესამე ვარიანტი. როგორ ხედავს ლენორმანი მესამე ვარიანტისთვის? დღევანდელ დღეს გამოჩნდა სამართლიანობა, ძალა, ჯანმრთელობა, ენერგია, მხნეობა, მხარდაჭერა. ხო მგესმით? მხარდაჭერა, ერთგულება. დღევანდელი დღე, ხო, ესა რა ქვია, ეს ძალიან სწრაფი პასუხი. მოდით ახლა ვნახოთ, აბა პირად ურთიერთობაში როგორ ხედავს თქვენ დღევანდელ დღეს, აბა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ნახეთ, პირადი ურთიერთობა, რაღაცა გზა ჩანს, რომელიც სიხარულთან მიიყვანთ, ბედნიერებასთან მიიყვანთ. რაღაცა დღეს გამოჩნდება გზა, რომ ჩაგესახებათ იმედი, შეიძლება შეხვედრასთანაც იყოს დაკავშირებული, ვნახოთ აბა. აი ნახეთ, თქვენი სიხარული. მესამე ვარიანტი აშკარად ქალბატონისთვის არის. თქვენი დიდი სიხარული, იმდენად დიდი, აი ბავშვი რომ დაინახავს რაღაცა სასიხარულოს და აი ესე რომ დაიწყებს რაღაცა აი ყუნაობას, ნახეთ, შეხედეთ. ეს ხართ თქვენ. ხო, ნუ აღარ განვავრცობ ახლა აი ამას მესამე ვარიანტისთვის, ზოგადად აი ასეთ ინფორმაცია კვირა დღისთვის. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მესამე ვარიანტისთვის ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ, როგორ გამოიყურება დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს უახლოეს პერიოდში და შეიძლება დღევანდელ დღესაც გაირკვეს რაღაცა ინფორმაციაზე დაყრდნობილი. აი რაღაცა დიდი როლი მიუძღვის აი ამ რაღაცა ინფორმაციას. დიდი მნიშვნელობა აქვს, დიდი დატვირთვა აქვს თქვენს საქმიანობაში, თქვენს კარიერაში. თითქოს ელოდებით აი ამ რაღაცა საბუთს, აი ამ რაღაცა შეტყობინებას და თქვენ შემდგომი აი ეს კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა არის სწორედ აი ამაზე დამოკიდებული. რაღაცა ქაღალდს ელოდებით. შემდეგ ჯანმრთელობა დღევანდელი დღის გადასახედიდან. ვნახოთ აბა როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა როგორ გამოიყურება დღევანდელ დღეს. აქამდე თქვენ ქონდათ რაღაცა პრობლემები ჯანმრთელობის და ეხლა უკვე რაღაცა გამოინათა, გამოჩნდა გზა იმედის ჩაგესახათ, იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ,
რა თქმა უნდა, აი ნახეთ, ამოვიდა ისეთ არგანთან ერთად ეს. ეხლა სხვა შემთხვევაში რო ყოფილიყო, უფრო რაღაცა სხვა მნიშვნელობა იქნებოდა, მაგრამ ამასთან ერთად ნიშნავს გასუფთავებას, აი ამ ავადმყოფობიდან გადის ეს ავადმყოფობა, თქვენ ახდენთ ორგანიზმის გაწმენდას და სავარაუდოდ იცით თქვენ როგორც უნდა მოახდინოთ ეს. ძალიან კარგი. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ხალხთან ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება ნახოთაბა. ხალხთან დამოკიდებულება თქვენი და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორი იქნება დღევანდელი დღის გადასახედიდან? როგორი? აქაც ჩანს ესეთი გზა. ხალხთან ურთიერთობა თქვენ გეხმარებათ პოზიტივის შენარჩუნებაში, როგორც ეთქობა, თქვენ ხართ თვითონ პოზიტიური ადამიანი, კეთილად განწყობილი ადამიანი, რომელსაც უყვარს ხალხთან ურთიერთობა, კომუნიკაცია. ხალხთან კარგი ურთიერთობა ჩვენი წარმატების გარანტია. გესმით, წარმატების უდიდესი როლი მიუძღვის ხალხთან კარგ ურთიერთობას. რასაც ჩვენ გავცემთ, ხო, პოზიტივს გავცემ, იგივე პოზიტივით გვიფრუნ, იგივე პოზიტივი გვიფრუნდება. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ყველა სიამოვნებს პოზიტივი სიყვარულის გაცემა, ყურადღება, ნუგეში. დღეს იმდენად დეფიციტია სიყვარულის, პოზიტივის, ნუგეშის, რომ აი ადამიანები არიან მონატრებულები ამას თბილ სიტყვას. ხშირად ჩაეხუტეთ ერთმანეთს, აი ასე ხშირად ჩაეხუტეთ ოჯახის წევრებს, გადაეცით სიყვარული. სხვათაშორის სიყვარულის გადაცემა, გულის ენერგიის გადაცემა სხვა ადამიანზე ძალიან კარგად მოქმედებს, როგორც თქვენი ჯანმრთელობისთვის, ასევე მისი სხვისი ჯანმრთელობისთვისაც. გესმით, იმუნიტეტი ძლიერდება ერთი ათად. აი ესეთი ენერგიაა სიყვარული. სიყვარული მარტო ქალსა და მამაკაც შორის კი არ არსებობს, სიყვარული არის მრავალნაირი, ხო? სიყვარული მცენარეების მიმართ, რომელთაც ესმით ჩვენი, თქვენ წარმოიდგინეთ, სიყვარული ცხოველების მიმართ, რომლებიც სასწაულად რეაგირებენ ამაზე. და სიყვარული თქვენ წარმოიდგინეთ უსულო საგნების მიმართაც კი. უნდა ისწავლოთ უსულო საგნების შეყვარება. მოეფეროთ, გაუფრთხილდეთ, გაწმინდოთ ხშირად და თქვენ დააკვირდებით, აი თუნდაც ავტომობილი, საკუთარი ავტომობილი, ხო? რომ გაწმინდოთ, რომ მოუფრთხილდეთ, გაწმინდოთ შიგნიდან სალონი, გარედან ხშირად. როგორ მოგემსახურებათ, იცით? აი წარმოდგენა არა გაქვთ. იმაზე უფრო კარგად მოგემსახურებათ, ვიდრე თქვენ გონიათ, რომ თქვათ გაგიძლიათ ავტომობილი. ყველაფერს აბსოლუტურად, ყველაფერს გააჩნია თავისი ენერგია. ყველაფერზე. აი მაგალითად, აი ამ კალმისტარსაც კი გააჩნია თავისი ენერგეტიკა. ხომ პლასტმასია, ხო? მაგრამ გააჩნია თავისი ენერგეტიკა. ჩემგან გადაეცემა ეს ენერგია. და იმ თქვენს ნივთებს კიდევ თქვენგან გადაეცემა ენერგია. გესმით, ეს ირგვლივ შემოეხება. ანუ ყველაფერს ჭირდება გაფრთხილება, ტექნიკას, ნივთებს, ტანსაცმელმა როგორ იცის მიჩვევა. როცა ტანსაცმლის გაცემას დააპირებთ, ხო, მადლობა უთხარით სამოს. მადლობ ჩემო კარგო, რომ დამათბე. მადლობ ჩემო კარგო, რომ მომოსავდი. მადლობ ჩემო კარგო, რომ მალამაზებდი. აი ესე მადლობა გადაუხადეთ თქვენს ტანსაცმელს და ისე გაეცით, როცა ვთქვათ აღარ გინდათ, ან როცა მოძველდება, ხო? მადლობთ ჩემო მაგათაც, ჩემო აი ამ კურტკავ, მადლობთ, რომ მომემსახურე, მაგრამ მართალეთ ლამაზი ხარ, ყველაფერი, მაგრამ დაძველდი და ეხლა უნდა გაგცე, სხვას უნდა, სხვის ხელში უნდა გადახვიდე, მაგრამ მადლობთ შენ, მადლობთ. ყველაფერზე მადლობა, მოკლედ უნდა ისწავლოთ მადლიერების გამოხატვა, გესმით? მადლიერება. შეიძლება ეხლა ვიღაცა მისმენეს და ამბობდეს, რომ აი მე რამდენს ლაპარაკობს. ხო, დიახ, ლაპარაკობ, იმიტომ რომ აი ეს საკითხები, ხო, ძალიან ძალიან მცირე რაოდენობით მოგეწოდებათ. საერთოდ არ არის საუბარი აი ასეთ საკითხებზე. ეს არის უხილავ ენერგიებთან გვაქვს ჩვენ საქმე, გესმით? უხილავ ენერგიებთან, რომელიც
აუცილებელია, რომ ვიწამოთ. Იმიტომ რომ ყოველდღიურობაში, აი ამ ენერგიების გარეშე უბრალოდ ერთი წამითაც ვერ ვიცოცხლებდით. Მე რო ხავ მოძრავ, მე რო ხავ ლაპარაკობ, ეს ყველაფერი არის კოსმიური ენერგიების დამსახურება. ჩემს ენერგეტიკულ არხებში შემოდის კოსმიური ენერგია, რომელიც მაძლევს აი ამის საშუალებას, რომ ვისაუბრო, ვიცოცხლო. ასე ხართ თქვენც. ეს რო გულები აივსეთ უფრო მეტი სიყვარულით. მეტი სიყვარულით და ისეთ გამოიმუშავეთ მეტი დათმენა, მოთმენა, მიტევება, რომ ისევ თქვენ თვითონ გაძლიერდეთ, თქვენ თვითონ გაგილამაზდეთ სული. და კიდევ ერთი, სულის მკურნალი წამალი, გინდათ გასწავლოთ სულის მკურნალი წამალი რა არის. ისწავლეთ ამ მცენარეებზე და ცხოველებზე ზრუნვა. ისმით, რამდენჯერაც თქვენ გამოკვებავთ ქუჩის ცხოველს, მიუსაფარ ცხოველს, იმდენად განიკურნება თქვენი სული, იმდენად გამოიკვებება თქვენი სული. ეს უნდა გამოიმუშავოთ. რაც უფრო ხშირად გააკეთებთ ამას, კიდევ უფრო მეტი მოთხოვნილება მოგინდებათ, მეტად მოგინდებათ, რომ გამოიჩინოთ ზრუნვა. თქვენ რომ დაინახავთ საცოდავი ცუგას თვალებს, როგორი მადლიერებით გიყურებთ, კიდევ მოგინდებათ, რომ იგივე დახმარება გაუწიოთ ამ ცუგას, ამ ფისოს, რომ გინდათ, რომ კიდე დაინახოთ აი ეს მისი თვალები, ის მადლიერება. კარგით, გადავუხვი ახლა ამ თემას, იმიტომ რომ ვიცით რა არის ეს მართლაც კაცობრიობის სენია ეს, რომელიც ძალიან გავრცელებული ადამიანთა გულქვაობა. სიყვარულის დეფიციტია პლანეტაზე. და ამიტომ ვეცადოთ, რომ ვილოცოთ ერთმანეთისთვის, გავძლიერდეთ და მეტი სიყვარულისთვის ვილოცოთ. მოკლედ, მესამე ვარიანტისთვის ახლა სად გავჩერდით ჩვენ? სოციუმზე გავჩერდით, ხო? და ჩაფიქრებული სიტუაცია დღევანდელი დღისთვის, მესამე ვარიანტისთვის, ჩაფიქრებული სიტუაცია გამოჩნდა პარტნიორი, სავარაუდოდ. აი, რაღაც ახალ ამბავს იგებთ ამ თქვენი პარტნიორიდან, ახალ ამბავს, და ეს ამბავი იქნება კარგი. ეს თქვენ იმედს მოგცემთ, გაგაძლიერებთ და პერსპექტივაც არის, რომ კარგი ურთიერთობა ქონდეთ აი ამ პარტნიორთან. მოკლედ შევეხეთ, აი ასეთ მიყვარს ხოლმე რა ვქნა, ყველა ჩვენ შეხვედრაში რაღაც ჩავთავ ხოლმე სხვადასხვა თემებს. მომიტევეთ თუ ბევრი ვილაპარაკე და თავი შეგაწყინეთ. მიმაჩნია, რომ ეს აუცილებელი თემაა, ეს არის ჩემი ტკივილი, ჩემი გულის ტკივილი, რომ აი სიყვარულის დეფიციტია ზოგადად. კარგით, აღარ შევეხები ამაზე საუბარს. მოკლედ და კონკრეტულად გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი ტაროს გაშლები და პროგნოზები. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემს უახლოვეს დღეებში ვაპირებ აი ესეთი პროექტის ჩატარებას, რომელიც იქნება ერთგვარი პირადი ჩართვების სერია. თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერიდან, პირდაპირ ჩართვებიდან ამოირჩიოთ ერთი რომელიმე არკანი, რამდენადაც ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით, ამოირჩიოთ და ისე დავაწყობ არკანებს მაგიდაზე და მეტყვით მე, რომელი არკანი ამოვატრიალო კონკრეტულ შეკითხვაზე, რომელ შეკითხვასაც დავსვავ მე პირადად. ეს იქნება ურთიერთობა, კარიერა თუ რაც იქნება. და თქვენ რომელ არკანსაც ამოირჩევთ, აი ეს იქნება თქვენი პასუხი იმ კონკრეტულ სიტუაციაზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი პირდაპირი ჩართვები, რომელიც გელოდებათ თქვენ რაღაც აი ესე სიურპრიზის სახით. კარგით, გამოხატეთ მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება შეგიძლიათ დააწკაპოთ ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერი კვირა დღე, წარმატებული კვირა დღე
და სიყვარულით აღსავსე კვირა დღე, თვის მარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.